უყურებთ იმედის კვირას დაგაცემის მეორე ნაწილით ბრუნდებით პირდაპირ ეთერში 1-2 ესპანეთის ნაკრების სასარგებლოდ. საქართველოს ნაკრებმა ესპანეთის ნაკრებს პირველ ტაიმში მოუგო მატჩის მიწურულს საქართველოს ნაკრები ხვიჩა კვარაცხელიას გოლით დაწინაურდა. Ახლა უნდა ჩავრთო პირდაპირ ეთერში ჩემი კოლეგა ნოდარ სიმსივე, რომელიც თავისი ჰიპერაქტიულობით ახლა მაინც წაგების მიუხედავად მაინც მოგვიყვება რა ხდება ადგილზე. ნოდარ, ღამე მშვიდობის. Ღამე მშვიდობის. Არ ვიცი ჩემი ჰიპერაქტიულობა აქ როგორ გამომადგება, მაგრამ ერთი შემიძლია თქვა, მასიმი ორ ხვიჩა კი ასია. Მე შენ მიყვარხარ ხვიჩა, იმიტომ რომ მან გააკეთა ყველაფერი იმისათვის, რათა საქართველოს ნაკრებს დღევანდელ შეხვედრაში გამარჯობა მოეპოვებინა, თუმცა სამწუხაროდ ეს ყველაფერი ასე არ გამოვიდა და საქართველოს ნაკრებმა მეორე მარცხი განიცადა. Მე შემიძლია ახლა გულშემატკივარს გავესაუბრო და მოვისმინო მისი აზრი, როგორ შეაფასებდი პირველ რიგში დღევანდელ შეხვედრას, აი ეს გულის ტკივილი, აი ეს გულის წყვეტა, ასე ვთქვა, რო გითხრა. პირველი ტაიმი გაცილებით უკეთ ვითამაშეთ. მეორე ტაიმში დიდი იყო მეტოქის ზეწოლა, რამაც ჩვენ და სამწუხაროდ შედეგი გამოიღო. მაგრამ ვაფასებ ჩვენს ბიჭებს, ბევრი იბრძოლეს. ყველაზე მეტად ხუჩა კვარაცხელიას, რომელმაც ფაქტიურად შექმნა ის გოლი და ძალიან დიდ წარმატებას უსურებ შემდეგ თამაშებში. ესეთი განწყობა მართლაც ყველა ძალიან დიდი იმედით ელოდა მეორე ნახევარს, მაგრამ კიდევ მეორებს სამწუხაროდ, აი მეც არ მყოფნის ის ძალა, ის ენერგია, გულდაწყვეტილები ვართ. საქართველოს ნაკრები შემდეგ მაც 20